ჩვენ ვიმყოფებით ერთ-ერთ უმსხვილეს ექსპორტის გამოფენაზე, რომელიც ტრადიციულად ტარდება ჩინეთში, თუმცა წლევანდელი წელი განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რამდენადაც საქართველო პირველად არის წარმოდგენილი როგორც საპატიო სტუმარი. დარწმუნებულები ვართ, რომ მომდევნო დღეების განმავლობაში ჩვენ ერთის მხრივ კიდევ უფრო მეტად გავზრდით ჩვენი ქვეყნის საქართველოს ცნობადობას ჩინეთის ტურისტულ ბაზარზე, მაგრამ მეორეს მხრივ უზრუნველყოფთ, რომ ერთიანი ძალის ხმევით ხელი შევუწყოთ ჩვენი მეწარმეების პროდუქციის ექსპორტის ზრდას ჩინეთის ბაზარზე. ვიზიტის ფარგლებში ჩვენ გვქონდა არაერთი ძალიან მაღალი რანგის შეხვედრა, მათ შორის ჩინეთის პრემიერ-მინისტრთან, ისევე როგორც ხელი მოეწერა უმნიშვნელოვანეს მემორანდუმებს და შეთანხმებებს, რომლებიც კიდევ უფრო მეტად გაამყარებს საქართველოსა და ჩინეთის სახალხო რესპუბლიკას შორის სავაჭრო-ეკონომიკურ ურთიერთობებსა და ხალხთა შორის ურთიერთობებს. ჩვენ დარწმუნებულები ვართ, რომ ამ ვიზიტის შემდეგ საქართველოსა და ჩინეთს შორის ურთიერთობები კიდევ უფრო მეტად გამყარდება.